Ახლა კი გადავიდეთ სხვა თემაზე. ფერადი ტატუ შესაძლოა საშიში იყოს. ლაბორატორიული კვლევის შედეგად საღებავებში მავნე ნივთიერებები აღმოჩნდა. შემოწმებული 94 ნიმუშიდან საშიში 45-ია. ჩვენ გავარკვიეთ, რომ უმეტესი მათგანი საქართველოსში შემოდის, რომელსაც ქართველი ტატუ არტისტები იყენებენ. Სხეულის მოხატვის გართულებებით პაციენტებმა კლინიკებს მიმართეს. დაზარალებულებს უმძიმესი ალერგია დაეწყოთ, რასაც აუტანელი შეგრძნებები მოყვა. ექიმები იძულებულები გახდნენ პაციენტებისთვის კანი გადაენერგათ. Ჩვენს რეპორტაჟში ნახეთ, რას იწვევს ტატუს საღებავები და რას გვირჩევენ სპეციალისტები. Ხედავთ, როგორი რელიეფურია, ეს არის კელოიდური ნაწიბური, რომელიც ტატუს წითელმა ფერმა გამოიწვია. ესკიზის დასრულებაც ვერ მოვასწარით და ეს შრამი მთელი ცხოვრება დამრჩება. Სხეულის მოხატვის ერთი შეხედვით უსაფრთხო და მარტივ პროცედურას ხშირად თანახლავს გართულებები, განსაკუთრებით მაშინ, თუ ტატუ ფერადი მელნით არის შესრულებული. Tu da acuirdebit. Citeli are amoburțul. Deci are cadmiumi, cadmiumze mohta granulomatoze, anu reacția. Ai hohe, dau schoaperze, schoaperze, ara. Ai suamu acera, gugam. Sunt liana ta muacera, ai spadgi, ara permarușul. Am pacient sabolod, anis gada nergoada șcerta. Eu am o întâlnire alergiului reacția, cam tare bude cu keloiduri națiburi, da, sabolod, jam și eu ritmul tasmam de ro, tau că te are construcțiuni plastice. Liana ta mucotele care este tatuată, s-a cutare ca niște cadavre cu a moguția. Tatu șemdgom, keloiduri naciburi se da sva gartulebe bismizezi melanși șemavali alergenebia. Esu cu laboratoriul la damkitsta. Poate așa ori scoala ze hșiri, ar este citel melanzes, ez nivtiere be via romle bicitule bazlier alergeneba, dar la ce uliat ga voi ciu, eva anafilaxiuri șopitski. Practica și șemilia ga voi seno ramodenime șemtoa, erti șemtoa i vor odesați baușmaga i geta citeli tatu sare bauit, tatu, da meore upro. Seriozul ისეთ შემთხვევაში შემიძლია გავიხსენო ახალგაზრდა გოგო ამპუტაციაზე თანახმა იყო წარმოიდგინე ანუ ხელი მომაჭერი თო იმდენად შეწუხებული იყო ამ ხავ ხავილი აუტანელი ხავილი აი ისეთი ხავილი რომ ვერ აგიხსენთ მომაჭერი თო ხელიო იზა მძიმე ალერგენები მსოფლიო მასშტაბით ყველაზე პოპულარულ და ფართოდ გამოყენებად საღებავებში აღმოჩნდა. კვლევა ამერიკის შეერთებული შტატების ბინგჰემპტონის ლაბორატორიამ ჩაატარა და შემოწმებული 94 ნიმუშიდან საშიში ნივთიერება 45-ში აღმოჩნდა. ჩვენ შევისწავლეთ რეალურად 9 სხვადასხვა ბრენდი, რომლებიც წარმოებულია ამერიკის შეერთებულ შტატებში. თუმცა ის ხელმისაწვდომია და იყიდება მსოფლიოს მასშტაბით. ჩვენ შევეცადეთ შეგვესწავლა ყველა კატეგორიის მელანი და საფრთხე ყველა კატეგორიაში აღმოვაჩინეთ. პირველი დარღვევა არის ის, რომ მელნის ეტიკეტი არ იძლევა სრულყოფილ ინფორმაციას მისი შემადგენლობის შესახებ. რომ მოხდეს გათვალისწინება გამოიწვევს თუ არა ის მძიმე ალერგიებს. Მუშაობის პროცესში მივხვდით, რომ ეს საკმაოდ პრობლემური საკითხია და ასე სწრაფად ვერ ამოვწურავთ. კვლევა უნდა განვაგრძოთ და არც ის არის გამორიცხული, რომ ამ პროდუქციის კონტროლი საჭიროება გახდეს საკანონმდებლო ცვლილებების დონეზე. ასე გამოიყურება კვლევის შედეგები. წითელი ბურთები საფრთხის მაჩვენებელია. ამ გრაფიდან კი ირკვევა, რომ უსაფრთხო შემოწმებული 9 ბრენდიდან მხოლოდ ეს ერთია. Tatu საღებავებს, რომელშიც ამერიკელმა მკვლევრებმა საშიში ნივთიერებები აღმოაჩინეს, აქტიურად იყენებენ ქართველი ტატუ არტისტებიც. Ar mjera, ar dinamiki. Ara dinamiki isteți vicodi, ne piradat ძალიან გაკვირვებული ვარ. Ეხა world famous-ი ფერად საღებავებში არის ყველაზე აქტუალური. Თუ დინამიკი შაუ პიგმენტში არის ყველაზე ისეთი გაყიდვადი, ფერად საღებავებში world famous-ი. World famous, tar bright, solid, dynamic და intense. Ეს არის ყველაზე ისეთები. Ეხა რაც არის აქ ჩამოთვლილი წითელი, ძირითადად წვანე და ლურჯი. Ეს არის ის პიგმენტები, რომელიც რომელიღაც ადამიანს შეიძლება ალერგიული სახით გამოუვლინდეს, მაგრამ მე 10 წლის მანძილზე, რაც მე ამ სფეროში ვარ, ორადორი შემთხვევა მქონდა, როდესაც ადამიანი მოდის ჩვენთან, მე აუცილებლად ვეკითხებით ხოლმე, რამდენად ალერგიული ხარ. როცა მეუბნება, რომ ალერგიული ფონი შედარებით მაღალი მაქვს, ურჩევ ეგრევე, რომ წითელ ფერს, მწვანეს და ლურჯს არ გაიკაროს მაინც. აზრადაც არ გამჩენია, ხა ამერიკულ და გერმანულ მელნებში თუ ეგეთი რაღაცები შეიძლება რომ მოხდეს, რომ იქ რაღაცა მიჩქმალო, რომ ადამიანის ჯანმრთელობა შეიძლება ესე მასობრივად
ფიზიკურად პრობლემები შეუქმნათ. Ამდრომდე ცნობილი იყო, რომ სხეულის მოხატვის არასწორად ჩატარებული პროცედურა ინფექციური დაავადებების გადატანის მაღალ რისკს შეიცავდა. Ახლა უკვე ლაბორატორიულად დასტურდება, რომ ეს მანიპულაცია სხვადასხვა გამოვლინების ალერგიებსაც პროვოცირებს. Იმისთვის, რომ მივიღოთ უსაფრთხო ტატუ, აუცილებელია სტერილური სალონი და ორგანული საღებავი.